ახსოვრობის ეროვნული ბიუროს გადაწყვეტილებას ბანკ ქართულს, ქართულ ჯგუფისა და ქართული ოცნების წევრები აბსურდულს უწოდებენ. მათი განცხადებით, ბიძინა ივანიშვილი არასდროს ყოფილა არც ბანკ ქართულსა და არც ქართულ ჯგუფის აქციების მფლობელი. ამის გამო ბათილია ის არგუმენტი, რომ კოალიციის ლიდერმა ეროვნულ ბანკს აქციების გადაფორმების შესახებ არაცნობა. ახსოვრობის ბიურო კი ეროვნული ბანკის არასწორ მონაცემებს დაეყრდნოდა, ამიტომ დააყადაღა არარსებული აქციები კომპანიებში. ამასთან ბანკ ქართულს პრეზიდენტი აცხადებს, რომ რამდენიმე დღის წინ მათ ახსოვრობის ბიუროს ვრცელი დოკუმენტაცია მიეწოდა იმის დასამტკიცებლად, რომ ივანიშვილი არციების 1% მფლობელი არ არის. ქართული ოცნების წევრის თინა ხიდაშელის თქმით, რომ დაყადაღებული ქონება ივანიშვილისთვის დაკისრებული ჯარების ოდენობას ბევრად აღემატება. უბრალოდ შემიძლია გითხრათ გამომდინარე იმ საქმიანობის მოცულობიდან, მათი პორტფელის მოცულობიდან და მათი ბიზნეს აქტივობიდან, ისევე როგორც ამას თუ დავამატებთ კიდევ ქართულ ჯგუფს და პროგრეს ბანკს, რომ რა თქმა უნდა დაკისრებულ ჯარი მას ალბათ ვარაუდ გამოვთქვი, რომ ხუთჯერად ჭირდა, შეიძლება მეტჯერაც კი აღემატება ეს ჯარიმის ოდენობას. და პარასკევს, ანუ მეორე დღესვე გაუგზავნეთ პასუხი, სადაც ერთმნიშვნელოვნად წერია, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი არ არის ქართულ ჯგუფის აქციების მფლობელი და დაურთეთ თან რეესტრი, მოქმედი რეესტრი. განსაკუთრების გაუგებარია გადაწყვეტილება ქართულ ჯგუფის ნაწილში. იმიტომ რომ თუ ბენეფიციარ მესაკუთრეზე გადიხარ, ბენეფიციარი მესაკუთრე ცნობილი არის მხოლოდ ბანკთან მიმართებაში.